მოგესალმებით, ეს ავტომოტო ჯია, მე კი ვასილ დავითაშვილი და დღეს ჩვენი სტუმარია Toyota Forerunner 2003 წლის. Toyota Forerunner-ის წარმოება დაიწყო 1984 წელს. მიზანი ამ ავტომობილის შექმნისა იყო ამერიკის ბაზარი. აიღეს Toyota Hilux-ი, იაპონური Toyota Hilux-ი და ორკარებიანი დახურული ზარა დაადგეს ზემოთ. Სულ გამოვიდა 5 თაობა და მეორე თაობაში უკვე დაიწყეს უფასოვანი ორკარიანი ჯიპის გამოშვება. ჩვენი Toyota Forerunner-ი არის მეოთხე თაობის Forerunner-ი. დაიწყეს მისი წარმოება 2002 წელს და გამოდიოდა 2009 წლამდე. გამოდიოდა სულ ორი ძრავით. ეს არის 4-0 6-ცილინდრიანი ძრავი და 4-7 8-ცილინდრიანი ძრავი. კონკრეტულად ეს ავტომობილი არის 4-7 8-ცილინდრიანი ძრავი, რომელიც გამოიმუშავებს 235 ცხენისძალას. ამ ავტომობილზე ხიდები მუდმივად არის ჩართული. ეს არის full time forward drive სისტემა და ასევე შეგიძლიათ დაამატოთ დიფერენციალის ბლოკი უგზოობაში და უკანა ხიდის ბლოკი ცალკე. Toyota Forerunner-ს მეოთხე თაობას კლირენსი აქვს 230 მმ, აქვს საკმაოდ ტევადი საბარგული და ასევე რაც აღსანიშნავია, ეს ავტომობილი შეიქმნა Toyota Land Cruiser-ის ბაზაზე და ჩვეულებრივი Land Cruiser-ისგან განსხვავებით, ბევრად მანევრირებადი ავტომობილია და რბილი ავტომობილია ვიდრე სხვა დანარჩენი მოდელები. ეს ავტომობილი საკმაოდ ტევადია. მისი კლირენსი არის 230 მმ, რაც ნიშნავს, რომ საკმაოდ ადვილად გადალახავს დაბკოლებებს, რთულ დაბკოლებებს. Toyota Forerunner-ი მეოთხე თაობა შეიქმნა უკვე Land Cruiser-ის ბაზაზე. განსხვავება სხვა დანარჩენ Land Cruiser-ებს შორის, Toyota Forerunner-ი უფრო რბილი და მანევრირებადი ავტომობილია ამერიკის ბაზრისთვის. Toyota Forerunner-ი არის საკმაოდ ტევადი ავტომობილი. მისი კლირენსი 230 მმ-ია, რაც გულისხმობს იმას, რომ ადვილად გადალახავს რთულ დაბკოლებებს. ეს ავტომობილი 11 წლის წინ იყო ავტოაუქციონზე შეძენილი, ამერიკის ავტოაუქციონზე. 11 წლის განმავლობაში ექსპლუატაციის პერიოდში მხოლოდ მიმდინარე სერვისებს გადიოდა, დამატებითი ხარჯები იყო, რომ შეიცვალა 4-ვე ამორტიზატორი, სავალი ნაწილები აღდგა. დღესაც ეს ავტომობილი ტექნიკურად გამართულია და დიდხანს ივლის საქართველოს გზებზე. ეხლა შევამოწმოთ, რა შეუძლია Forerunner-ს. გავიაროთ უგზოობაში, დავტესტოთ, თუ რთულ გადასასვლელ გზებზე რამდენად ადვილად გადავა ჩვენი Forerunner-ი. წავედით. Toyota Forerunner-ი ადვილად გაუმკლავდა უგზოობას. ის არის საიმედო, რბილი და კომფორტული ავტომობილი. ეს ავტომოტო ჯია, იმედია მოგწონთ ჩვენი კონტენტი, გამოიწერეთ ჩვენი არხი, გვიპოვეთ სოციალურ ქსელში Facebook-ზე. მომავალ შეხვედრამდე.